მოდით კიდევ მეგობრებო, ძალიან საინტერესო, ავირჩიოთ პური. აბა ვნახოთ რა პურია. ეს არის ფუნთუშა, ფუნთუშები გვიყვარს მესამეზე. უფრო დონატის მაგვარი პურია. ესეც ფუნთუშა, იგივე, კაი იყოს მეოთხეზე. შემდეგ, ეს არ ვიცი რანაირი პურია, სიმართლე რომ გითხრათ, არ ვიცი, მე მგონი უფრო ტკბილია რაღაცა. აუ, ეს მიყვარს, კარგია. მეხუთეზე, მიყვარს კი. პირველზე და მეორეზე სხვა რაღაცები მინდა, ეს იყოს მეორეზე. ამიტომ დავსვი ის მეხუთეზე, თუმცა ისიც ძალიან გემრიელია. ეს თურქული რაღაცა, მაგრამ არ გამისინჯავს, ვიცი რომ ძალიან გემრიელია, მაგრამ ნუ არ გამისინჯავს, რა ვქნა. პური და კარაქი, უბრალოდ რა ვიცი, ტოსტის მაგვარი რაღაცა. შავი პური ძალიან მიყვარს, პირველზე იყოს, მოდით იყოს პირველზე, მართლა ძალიან მიყვარს. აი, უშუალოდ აი ესეთი ფორმის არ გამისინჯავს, თუმცა მგონია რომ ჩვეულებრივი გემო უნდა ქონდეს ალბათ და კრუასანიც ძალიან მიყვარს. ზემოთ, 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 ადგილი რო ყოფილიყო, კიდევ უფრო ზემოთ დავაყენებდი, მაგრამ არ არის ადგილი და იყოს მეშვიდეზე ამჯერად. აი ესე იყო ძალიან, ძალიან კარგი რანკინგი და 500 ლაიქი რა თქმა უნდა და შემდეგი ნაწილი უეჭველი იქნება ძალიან მალე დროებით.